მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ სანდრო გეიმსი და დღეს ჩვენ ვთამაშობთ Minecraft-ს. მეგობრებო, ალბათ თქვენც მოგწონთ Minecraft-ი, შეიძლება ზოგი კიდე თამაშობდეს. და ვიფიქრე, გადავიღო Minecraft-ზე, რადგან ბევრი იუთუბერი იღებს Minecraft-ზე და ვიფიქრე, რომ მეც გადავიღო და მოდი დავიწყოთ. აქ მაქვს რაღაც ტურები შექმნილი, მაგრამ ახალ შევქმნი, რომ უფრო საინტერესო იყოს. რა თქმა უნდა, სურვივალს, მოდი სახელი, ნუ რავი, სახელი, მოდი არ მინდა არაფრის დარქმევა. პროსტა დავიწყოთ. და მეგობრებო, კომენტარებში დაწერეთ თუ მოგეწონათ Minecraft-ის ვიდეო, ანუ თუ გინდათ რომ გადავიღო ხოლმე ხშირად Minecraft-ზე ვიდეოები, მითხარით და გადავიღებ ხოლმე. დაიწყოს. ესეც ასე დაიწყო. ჩვენ გავაჩნდით სადღაც სანაპიროზე თუ სად ვართ. არა, სანაპიროზე არ გავჩნდით, იქ კიდე ბევრი გზაა. მეგობრებო, ნახეთ, იქ სოფელია. ხედავთ სახლს. კარგი, მოდი სოფლისკენ წავიდეთ. ვახ, როგორ გაგვიმართლა პირველივეზე, რომ სოფელი შეგვხვდა. კარგი, გავიქცეთ, მოდი, როგორ ავძვრეთ იქ, არ ვიცი. ანუ ვიცი, მოდი. ესე ავძვრეთ. სოფელი, მეგობრებო, ალბათ იცით თქვენ, ან ვინც არ იცით, აქ გიხსნით. სოფელი არის ესეთი, ესე ვეძახი მე, რომელიც არის პატარა ესეთი სახლები აშენებული, რომელიც მან ცხოვრობენ კაცუნები, სახელად ვილიჯერები და მათ აქვთ საკმაოდ ბევრი ნივთები და ბევრი დაგროვილი რაღაცეები. ასე გეტყვით. და ასევე აქვთ სკივრები, რომელიც სკივრში შეიძლება იდოს რამე საინტერესო და ეს არის ზომბი ვილიჯერი, ასევე ზომბები როცა ჭამენ ვილიჯერებს, ისინი ზომბდებიან ასევე, მაგასაც გეტყვით. კარგი, აქ მე მგონი ყველაფერი ზომბები არიან მეგობრებო, ყველა ვილიჯერი ზომბია. ამას გეტყვით ცუდ ამბავს, მაგრამ იმედია სკივრები მაინც დარჩათ. მეორე სართული აქ ამ სახლს. ბალკონი აქ, რომელიც ნახევრად ყველაფერი დაქსელებულია და გატეხილი. იმედია აქვთ სკივრი და რამე დევს შიგნით, ისეთი რომ გამოგვადგეს, თუ არსად არაფერი არა, აი ლოგინი გამოგვადგება. აჰა, ლოგინი დაგვჭირდება. აქ ვილიჯერი ზომბია. ძალიან ცუდი მეგობრებო. აი ქვემოთ კიდე ძალიან ბევრი ისაა, მაგრამ ქვემოთ ჩასასვლელად აქ თუ ჩავხვდით, რა თქმა უნდა მოვკვდებით, ამიტომ არ გვაწყობს ჩახტომა. ვახ, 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 ყველგან აქ ჩასახტომებია. ჩასასვლელი აქედან არ არის, ხო? როგორც მე მივხვდი. არ არის და აქედან ჩავიდეთ მაშინ, ვახ, ფრთხილად, ფრთხილად, ფრთხილად არ მოვკვდეთ. ნუ თუ მოვკვდით, მაინც არ დავკარგავთ ამ ადგილს, იმიტომ რომ მაინც აქვე გავჩნდით. ისე გამიკვირდა, ასე სწრაფად რომ დაგვხვდა ეს სოფელი. ვაიმე, ჩაგვარტყა ჯანდაბა. აუ, სკივრი, იეს, სკივრი. და შიგნით, ო, ქუდი, ძალიან კარგი. ნუ უფრო მეც მოველოდი, მაგრამ არა უშავს, ქუდიც საკმარისია ალბათ. კიდე სადმე უნდა იყოს, ვახ. ვახ, გადი აქედან. კარგი, მოდი დავიფაროთ ქუდი. ნუ ძალიან პატარა არმორი გვაქვს. მაგრამ საკმარისი არ არის ეს. აქაც ლოგინი. ყველა სახლი შევამოწმეთ? არა, ყველა არ შეგვიმოწმებია. მე მგონი ეს არ შევამოწმეთ. თუ აქ შევამოწმეთ, თუ აქ ვიპოვეთ სკივრი. თუ ეს იგივეა, ხო, ხო, ეს იგივეა. მეორე სართული არა აქვს, ხო, არა, მეორე არა აქვს. კარგი, მოდი აი აქ ვნახოთ, აქ არ გვინახია. მოდი ჯერ ეს ვნახოთ. აი, ეხლა ცუდია რომ ზომბები არიან. აქ წესით უნდა ყოფილიყო სკივრი, არა? ნუ არ არის, მაგრამ წესით უნდა ყოფილიყო. ვა, აქ ხიდი გაუკეთებიათ. გადავიდეთ, მოდი. არსად არ აქვთ სკივრი, ყველგან ეს ზომბებია, ერთიც კი არ დარჩა ცოცხალი. ეხ, ნუ კარგი, მოდი ჩვენ ეხა პირველ რიგში ყველა სახლი ვნახეთ. არსად, მოიცა ეს არ გვინახია, მე მგონი? თუ ეს არ, მე მგონი ეს არ გვინახია ერთი სახლი. ვახ, წყალი აქ. ერთი სახლი არ გვინახია, მე მგონი ჩვენ. აი ეს. თუ ეს ვნახეთ. მოიცა. გავიდეთ აბა. მე მგონი ეს ვნახეთ. თუ არა კაცო. კი, ეს ვნახეთ, ეს ვნახეთ. თუ მე მგონი არც გვინახია, არ ვიცი. მეგობრებო, არ ვიცი, მე მგონი არ გვინახია ეს სახლი მე მგონი ზემოთ ვნახეთ ჩვენ. მოიცადე აბა. გავწეხოთ ეს. ერთი მიწა ავიღოთ, დავდგათ აქ. ავძორეთ. აქ ქსელია, ქსელი. ქსელი ძალიან წებოვანია და მერე გამოსვლა ძნელი. ხო, ეს გვიშლის, დამავიწყდა, ეს გავწეხოთ. ავხტეთ, ეხა მაინც ახტი მიდი, ახტი. აუ, ქსელი გვაკავებდა. აუ, აქ რა ხდება თურმე? არა, ეს სახლი არ გვინახია მეგობრებო, მაგრამ მაინც არაფერი არ არის სამწუხაროდ. კარგი, მოდი სახლებს გავნებოთ თავი, უაიმე. და მოვაგროვოთ, მოდი ჯერ პირველ რიგში ხე მოვაგროვოთ. ავძვრეთ, აი ხეც. მოდი გავწეხოთ ხე. სულ სადღაც 10 ხე მაინც უნდა მოვაგროვოთ, რომ ბევრი ბლოკი ავიღოთ. მერე გადავქნათ ბლოკზე. გავწეხოთ ბევრი გვჭირდება. მოიცა სამი რატო გვაქვს მარტო? თუ ეს სხვადასხვა ხე, აი დავარდნილიც ყოფილა. კარგი, 6 ხე გვაქვს, სადღაც 10 მაინც უნდა დავაგროვოთ, ანუ მთლიანად აქ რაც არის ამ მებზე. 9 გვაქვს. ნუ კარგი, ეს საკმარისია. ახ, რატო ვიკუზები? ეს საკმარისია. მოდი გარდავქნათ. მთლიანად. 59 გამოვიდა. ძალიან კარგი. სად არის საკნელი? აჰა, ეს ცალი ეს მინდა. ესეც სადღაც 20 ცალი საკმარისი იქნება. დავდოთ ეს. ერთი ხმალი გვინდა, ერთი ნაჯახი იყოს და ნაჯახი, ერთი წერაფი და ერთი ნაჯახი. საკმარისია მოდი ჯერჯერობით ნაჯახი და ეს შევინახოთ. ლოგინიც ასევე შევინახოთ. ესეც გავწეხოთ. ესეც ასე საკმაოდ ბევრი ბლოკებიც გვაქვს, რომ მერე სახლიც გავაკეთოთ. მოდი მიწის ქვეშ იქნებ რამე იყოს. ამას გავწეხავ უკვე სად არის წირაფით. ნუ კაი, აგურები მოვაგროვეთ. უი, უი, მიწას რატო ტეხავთ ამით? ტყუილად დაგვხარჯავთ მიწას და არ გვინდა მიწით გატეხვა. ნუ საკმაოდ ბევრი ბლოკი მოვაგროვეთ, მაგრამ ნუ ეხა დაიმონდი არ მგონია ეხა აქ რო იყოს დაიმონდი, ანუ ოქრო, მაგრამ ნუ რამე იმედია იქნება. სანთელი მაინც რო გავაკეთოთ. ნუ კარგი, ბლოკები მოაგროვოთ. კაი, ალბათ საკმარისია 21 ბლოკი. ვახ, ჩავარდი. აუ, რატო არ ხტება? თუ ზემოდან გვიშლის? კარგი, აჰა, მიწას გამოვიყენებ. ისეც ასე ბლოკებიც მოვაგროვეთ. კარგი. კიდე რა ვქნათ? მეტი არაფერი არ არის არსად. კარგი, სადმე გამოქვაბული რო იყოს, ან რამე მაინც. მოდი, კაი, ღორი მოვკლათ, მეც ხმალს ავიღებ, ხორციც რო გჭირდება. კარგი, ხორცი ავიღეთ, უკვე მალე დაღამდება და ზომბებიც მოვლენ, ამიტომ სახლი გვჭირდება ეხა ჩვენ. ნუ სახლის აშენებას ვერ მოვასწრებთ, ან კიდე ბევრი ბლოკები დაგვჭირდება, ამიტომაც მანამდე სადმე სახლი მოვძებნოთ და იქ შევიდეთ. აი იყოს ეს. კაი, ვაიმე, ვაიმე, ზომბი ვაიმე, ვაიმე. ვერ ჩამოტკიეს. ახ, ჯანდაბა ამ ზომბებს რა. კარგი, დავუდგეთ აქ ცოტა ხნით მიწა, სანამ კარებს გავაკეთებთ. ეს აქ დავდგათ, კარებები და რაღაცები გვჭირდება, კარებისა და აი კარები, ერთი ცალი, სამი ცალი ხო? გავტეხოთ ეს, აქ კარები დავდგათ. ლოგინიც გვაქვს. სკივრიც გვინდა სკივრის გაკეთებაც გვინდა, უი, უი, აქ შევიდეთ. მოდი გავაკეთოთ ესეთი ხმალი. ჯერჯერობით მარტო ხმალი იყოს, ისინი შევინახოთ. ბლოკიც. სულ კარგი, აქ ვიყოთ ეხა. უი, ეს ქსელი გავტეხოთ. მოდი აქ ბევრი ბლოკი გვაქვს საკმაოდ, გავდგათ. აქ შუშა არის, აქ შუშა. ხო, შუშა იყოს მან. მოდი ჩვენ დავიძინოთ. და გათენდა. უი, აქაც ყოფილა. ოხ. კარგი. გამოვიდეთ, ეს ავიღოთ, ეს ავიღოთ. უი, უი, ხელით გატეხა, ჯობია. იმის დახარჯვა არ მინდა მაინც. მოდი ბლოკი შევინახოთ, ეს ორი ქსელი გვაქვს, ესეც შევინახოთ. ჯერჯერობით ესენი დავიტოვოთ, მოდი. მიცა იქ სად გამოქვაბულივით არის თუ? არა. უი, აქ სტაფილოა მეგობრებო. მოდი ავიღოთ. თან მოვათვინიეროთ ღორი, როგორც ვიცი სტაფილოს ჭამს. არა, არა, ჩატკმა რა საჭირო. ტრეი, feed, feed, ხო. Feed. აუ, so wait, ჭამე. So ეხა ის გახდა, რა ქვია, გვიყვარს. უყვარვართ. მთლიანად შეგვიჭამა. ნუ კარგი, არა უშავს. ეხლა წესით სულ უნდა წამოყვეს ხოლმე. ან არა. ნუ არ ვიცი. კარგი, მოდი მოვაგროვოთ, საჭმელი გვჭირდება. ჩვენ თვითონვეც. ესეც ასე 34, საკმაოდ ძალიან ბევრი სტაფილო დაგვიგროვდა. 52 სტაფილო ცოტა ნამდვილად არ არის. აქ იმის ხორცია და კიდე ჩონჩხი. მოდი ჩონჩხი მოვკლათ. ჯერ ავიცილოთ მისი შვილდისრები. მოვკლათ და მოვკლათ, ეგრე მოვკალით. ძველი მოგვცა ძალიან კარგი და მშვილდისარი. ნუ ის არის მოგვცა ასევე, მაგრამ მშვილდიც რომ მოეცა კაი იქნებოდა. ოი, იქ ძროხა არის, ძროხა, მოდი მოვკლათ. კარგი, ესეც ასე ძროხა, ძროხა, ძროხა. აი ძროხაც, მაგრამ ბევრი ძროხა არ რა ცუდია რომ ბევრი ძროხა არ არის. ო მეგობრებო, იქვე თანახეთ სანთელი ვიპოვე. კარგი, მოდი მოვკლათ ძროხა. ო მოვკალით, ხორცი ჩავარდა. სო, კარგი, მოდი შევინახოთ ესენი. კარგი, ეხლა წავიდეთ აი იქით. მოდი აი ჯერ აგერ, ჯერ. ავიღოთ წერაქვი. იქით გადასასვლელი გვინდა, ანუ არა, არ გვინდა გადასასვლელი, ესე გავიდეთ და ოხ, ლავა საიდან ჩამოდის? აგერ სანთელიც გვაქვს. დავაგროვოთ ბევრი. 8 დაგვიგროდა ან 9 და შეიძლება 10-იც, ოღონდ მე-10 სად არის არ ვიცი, ზემოთ კიდე ძალიან ბევრია, აქ აღარ არის. ზემოთ ავიდეთ ახლა, ვაიმე წყალში ჩავდით, მაგრამ იქნებ წყალში რამე ხო არ არის? წყალში არაფერი არ არის. ასევე მეგობრებო, წყლის ზომბებიც არსებობს, რომელიც წყალში რაღაცებს აშენებენ ხოლმე და შიგნით ისეთი რაღაც ნივთები უდევს, რომ შეიძლება გაგიკვირდეს, ნუ ძალიან კაი ნივთი, რაღაც ძვირფასი ნივთები უდევთ ხოლმე. ნუ კაი, 11 საკმარისია. მოდი ახლა წავიდეთ და შევქნათ. აი აგერ დავდოთ, მოდი. ეს გვჭირდება და ეს ხო როგორც ვიცი ხო? თუ არა, ეს კი არ კაცო. აგერ იქნება, აგერ არის შესაქმნელი, ვიცი, არბალეტი შეგვიძლია. არბალეტ საკმაოდ არა, არბალეტს ბევრი რაღაც სჭირდება. აჰა. კარგი, მოდი ერთი ცალი ეს შევიქმნათ. კიდე სანთელიც გვინდა რვა ცალი იყოს და ჯერჯერობით სულ ყველა დანარჩენი არ გვჭირდება, შევინახოთ ესეც, ეს დაგვჭირდება, ეს შევინახოთ, ის არ გვინდა. ეს შევინახოთ და ვსო, რაღაცა ის გადავაადგილოთ. ესეც ასე, მოდი ამით გავწეხავ სწრაფად. თუ ამითი კი არა, ნაჯახი, უი, ნაჯახი, ეს ხის გვაქვს. უი, უი, სანთელი რა, სანთელი კაცო. მოდი ახლა ალბათ სახლის აშენება ხო არ დავიწყოთ. რა ქნა? მე მგონი სახლის აშენება დავიწყოთ. უი, ლოგინი ხო არ გვაქვს და არა, არა, დათქმული არ გვაქვს. ო, აი იქ რამხელა სახლია, მოიცა. არა, იქ კი არა, მეგობრებო, აი ხედავთ იქ ნახეთ. აი სადაც ზოლია, აი შემოხაზული, აი მანდ. აი მანდ ავიდეთ, მოდი იქ ძალიან კაი სახლია. თან აქეთ არ გვინახია მე მგონი, თუ კი აქეთ ვიყავით. მაინც არ აქვს მნიშვნელობა, მაინც ყველა ვილიჯერი მკვდარია, ეგა ცუდი. ნუ მარტო მაინც არ ვიქნებოდით ცოცხლები რო ყოფილიყვნენ. აჰა, ზემოთ ვიდეთ. გავტეხოთ, ამის გატეხვაც მოგვიწევს. აქეთ გავიდეთ, აქ ავიდეთ, აქ. აქ ავიდეთ. ეხლა აქ ეს გავტეხოთ რა, ეს მიწა რა. მიდი, ადი. კარგი, ამოვედით და წავიდეთ იმ სახლისკენ, იქ გავაკეთოთ სახლი. აი იქით ძალიან დიდი სახლია, ერთ-ერთი ყველაზე კაი სახლი ისე აქვთ გაკეთებული, მაგაზე კაი სახლი, არ ვიცი, არ გაუკეთებიათ ალბათ ვილიჯერებს. თან ქვის არის და აქ მე მგონი ვილიჯერ ზომბი არ აუშვეს. ეგეთი საშიშიც არა, ჩვეულებრივ ზომზე საშიში არ არის. ვაიმე, ვაიმე, არ ჩავარდეთ. გული გამისპრდა, კინაღამ ჩავარდით. ნუ რაც მთავარია არ ჩავარდით. აი მოვედით, მე მგონი ეს სახლი არც გვინახია ჩვენ. სად იყო კარები? აი აქ ერთ კარები დავდოთ. აგერ მეორე სართულიც აქვს. რაც აძი. მაგრამ არაფერი არ აქვთ. მესამე სართულიც არის. აქ მესამეზე არაფერი არ აქვთ. ავიღოთ ახლა ჩვენ ქვები. ვადგათ აქ გავაცარიელოთ კი არა. ფირა გავაცარიელოთ კაცო, ის ვქნათ. დავდგათ ყველგან, ვაიმე კინა რომ გადავარდი. აქ სელების მაგივრად ჩავსვათ ესენი. ნუ რაც თვითონ წესით ფანჯრები უნდა ყოფილიყო ქსელების მაგივრად, მაგრამ ხა ეგრეც არ არის. აი აგერ ერთი ფანჯარა ყოფილა. ფანჯრებს არ გავტეხავ, ფანჯრები იყოს. აუ მოვეწყდება ხო იმითი ხმლით უნდა გავჭრათ. კარგი, აქ მოვითავეთ, შევიდეთ ქვემოთ. აქაც ძალიან ბევრია. უი, რა გავაკეთე? ეს გავტეხოთ, ეხა ხმალი ავიღოთ, ესეც გავტეხოთ. დავსვათ ეს. ეს რო არის, არ ვიცი. ალბათ მეგობრებო, კომენტარებში დაწერეთ, მაინკრაფტი ძალიან კარგადაც არ ვიცი და ალბათ ნუ ვერ ვიტყვი ეს ხა ეს რა არის, არ ვიცი ზუსტად. კომენტარებში თუ იცით რა არის დაწერეთ. ესეც ასე, ალბათ ყველა ქსელები გავანთავისუფლეთ ქსელებისგან. ეხა ლოგინია, რაც მთავარი ლოგინი უნდა დავდგათ. ლოგინი დავდგათ მეორე სართულზე, პირველ სართულზე, ადგილიც არაა და არც მინდა მოდი პირველ სართულზე, აგერ ლოგინი. ესეც ასე, აგერ დავდგათ. კიდე მოდი კიდე ის შევქნათ, სკივრი გვჭირდება ერთი ცალი სკივრი. ოი, ორი არ გვინდოდა. კაი, არა. შევინახოთ, ესე შევინახოთ. ესენი შევინახოთ არ გამოგვადგება, ეს გამოგვადგება, ასანთელი გვინდა, ხორციც გვინდა, ეს გამოგვადგება, ქსელი არ გვინდა, სხვილისალიც არ გვინდა, ზვალიც არ გვინდა, ოი ქსელი არ გვინდა, სტაფილო მაინც გვინდა, საჭმელია. ესეც ჯერჯერობით არ გამოგვადგება, ესეც არ გამოგვადგება. ესენი გამოგვადგება, უი, ეს ბლოკები, კაცო, ესენი გამოგვადგება, ესე მოდი ავწიოთ და всё, აი ესენი გამოგვადგება, უი, თავად სკივრით შევინახოთ სკივრში. აი ესე და всё, უი, აქაც ესენი შევინახოთ. აჰა. მაგრამ შეიძლება შია კაც ხო შია მოიცა სტივს მეტანაც. სულ შევჭამეთ. გულიც მოგვემატა და სულ ესა. კარგით მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. იმედია მოგეწონათ. თუ მოგეწონათ დაალაიქეთ ვიდეო. ასევე არ დაგავიწყდეთ ლაიქის მერე გამოიწეროთ ჩემი არხი, ქვემოთ არის. და აბა ნახვამდის. უი, ნახვამდის.